საღამოშვიდობის დღეს 4 შაბათია თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. საქართველოში დღითი დღე მძიმდება სოციალურ-ეკონომიკური ფონი ნომერ 1 პრობლემად უმუშევრობა რჩება. დაპირების მიუხედავად არ იკლო ფასმა მედიკამენტებზე ძვირდება პროდუქტი, იზრდება გადასახადები. საქართველოში ცხოვრება დღითი დღე გაუსაძლისი ხდება, ასე ფიქრობს მოსახლეობის უკვე საკმაოდ დიდი ნაწილი. შესაბამისად იზრდება ემიგრაცია, მათ შორის უკანონო ემიგრანტები, მათ შორის უცხო ქვეყნებში თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობაც და ყველაზე მთავარი რისკის ქვეშ დგება ბოლო პერიოდის ყველაზე მთავარი მონოპოვარი, რაც საქართველოს განვითარებას კიდევ უფრო შეაფერხებს. ვიზალიბერალიზაციიდან 10 თვის შემდეგ საქართველოს პირველი გაფრთხილება მიიღო, უვიზომის მოსვლა შესაძლოა საფრთხე დაემუქროს. და დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა იქნება, არის თუ არა გაზრდილი ემიგრაცია საქართველოს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. თქვენ კითხვას უკვე ეკრანზე ხედავთ, დაარეკეთ მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის ასურველი პოზიცია და გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები იქნებიან კოოპერატიანი ევროპული საქართველო გიგა შუშანია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. აქვე ძალიან მცირე განმარტება, ვფიქრობ რომ თემა საკმაოდ აქტუალური და ძალიან მნიშვნელოვანი და სენსიტიურიც ჩემი აზრით. ჩვენ შევეცდებით სხვა პარტიის წარმომადგენლების მოსაზრებას გაგაცნოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. გაცილებით მეტი ინფორმაცია მოსახლეობას საფრთხეების შესახებ ეს განცხადება მთავრობის წარმომადგენლებმაც გააკეთეს. შევეცდებით გაცილებით მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ ყველა პარტიის წარმომადგენლისგან. მადლობა თქვენ მოგზაურობისთვის. დავიწყოთ თქვენით ბატონო გიგა, თქვენ ცოტა პრინციპში გასულ წელს ამ თემასთან დაკავშირებით ქუთაისზე ჰქონდათ უფრო აქცენტი, თუმცა მაშინ ილაპარაკეთ საქართველოსაც ზოგადად, ქუთაისიდანაც და ქვეყნიდან დღითი დღე იმატებს გადინება მოქალაქეების, უკვე ძალიან ბევრი მოქალაქე ირგვლივ კიდე ისმის საუბარი ყოველდღურად რომ ტოვებს ქვეყანას. რა იწვევს ყველაფერ ამას? და პრობლემა რომელიც უკვე ძალიან სერიოზულად გასწავლეს. სამწუხაროდ დამეთანხმება ალბათ ყველა ქუთაისელი, ყველა ჩვენი მაყურებელი, რომ დღეა მე პირადად მაგალითად უამრავი ადამიანი ხვდება და აქედან თითქმის 90%-ზე მეტი უკვე დაინტერესებულია და კითხულობს ჩემგან როგორც ინფორმირებული ადამიანისგან, როგორ შეიძლება, სად შეიძლება წასვლა, რომელი ქვეყანაში ჯობია და ამ ეს ინფორმაციის მოძიება არის ჩვენს ირგვლივ ნომერ პირველი აქტუალური თემა დღეს და სამწუხაროდ ეს განპირობებულია სასახად ჩვენი ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკით. იმით რომ ჩვენი ეკონომიკა მიდის ყოველდღიურად უკან და მთლიანად ჩვენი ხელისუფლების ამოცანა არის რომ როგორმე ამოიღოს შემოსავლები, თანხები და ძირითადად საკუთარ კომფორტზე, ხელფასების გაზრდაზე და საკუთარი ბიზნესების კეთილდღეობაზე, განვითარებაზე დახარჯოს ეს თანხები და ისინი ნაკლებად ფიქრობენ ქვეყანაში ახალი სამუშაო ადგილების შექმნაზე. დღეს სამწუხაროდ ყველაზე დიდი პროცენტი დასაქმებულების სწორედ საჯარო სექტორშია და ისიც ქართული ოცნება დღეს უკვე ამრავლებს ამ სამუშაო ადგილებს, ეგრეთ წოდებულ ჭყალებში, საჯარო სექტორში ერთადერთი მიზნის გამო როგორმე საკუთარი აქტივისტები გაამრავლოს და შემდგომ ეს რესურსი არჩევნებზე გამოიყენოს. ერთადერთი მიზანი სწორედ ამასაა და ისინი ნაკლებად ფიქრობენ სამუშაო ადგილებზე, გაზრდილი გადასახადები. ჩვენ რითი წინა წლებში, როდესაც ეკონომიკური გზდა მაღალი იყო, რითი იყო ეს ინვესტორების თქვა დამოკიდებულება და ინტერესი საქართველოსადმი. პირველ რიგში ეს იყო დაბალი გადასახადებით. ის რომ კორუფცია ნაკლები იყო სასამართლოში და სამწუხაროდ დღეს სასამართლოში პირველ რისკ ფაქტორად ყველა საერთაშორისო კვლევით, ყველა მათ შორის შვეიცარიის ელჩის ცნობილი განცხადება, რომ კორუფცია მეფობს ქართულ სასამართლოში, პირველ რიგში რა თქმა უნდა, როდესაც კორუმპირებულია სასამართლო სისტემა, მიმდინარე მოვლენებით ძალიან ხმაურიანი რა თქმა უნდა, ეს დაუნდობა არის, აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ეს პრობლემები აისახება ინვესტორებზე, ახალი სამუშაო ადგილები არ იქნება, დაბალი გადასახადები, რითაც ჩვენ ვაყოფოდით და უამრავი რეგულაცია შემოიღო ხელისუფლებამ, რითაც ძალიან ბევრი ინვესტორი დააფრთხო და ძალიან ბევრი ბიზნესის განვითარება შეუშალა ხელი და რაც თავარია კომუნალური გადასახადები. ერთადერთ ადამიანს საქართველოში ბიზინა ივანიშვილს გააჩნია უფასო დენი, ისიც ქართველი ხალხის ხარჯზე, იმიტომ რომ სწორედ ჩვენ ვაფინანსებთ იმ ჰესების ექსპლუატაცია ჩვენ მიერ გადახდილი გადასახადები და ეს დენი მას აქვს უფასოდ ბიტკოინების საწარმოებლად, დანარჩენს ყველას გაუძვირდა ინვესტორებს, რაც თვითღრებულებასაც და კონკურენტულ არიანობას ამ პროდუქციისას ამცირებს და რაც თავარია კრიმინალი. კრიმინალზე ცოტა მოგვიანებით დეტალურად 2016 წელთან შედარებით 35%-ით არის გაზრდილი ევროკავშირის წევრ ქვეყნებში თავშესაფრების მაძია საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობთ. ეს არ არის ჯერჯერობით საგანგაშო რიცხვი, თუმცა გაფრთხილება მაინც მივიღეთ 50%-ის შემთხვევაში უკვე ძალიან სერიოზულად გადაიხედება. თუმცა უკვე გერმანიამ კრიმინალი აღნიშნა თქვენ და სწორედ ერთ-ერთი მოთხოვნა მათი ჩრდილოეთ რეგიონის მთავრობა მიმართა ცენტრალურ მთავრობას მოთხოვნით ოფიციალურად რომ საქართველოსთან შეწყდეს უვიზო მიმოსვლა.
თქვენ რას ფიქრობთ ბატონო კოტა? რამ გამოიწვევთ თუნდაც აი ეს თავშესაფრის? არის ესეთი მოსაზრებაც, რომ ერთ-ერთს დაიბეჭდა ესეთი მოსაზრებაც, რომ შესაძლოა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები არიან ისინი, ვინც გადიან და ითხოვენ, აი გაიღიმა ბატონ გიგას, ითხოვენ თავშესაფარს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა იწვევს ამას? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით ქალბატონოზე, მოგესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. საქმე იმაშია, რომ აი ყოველდღიურად თითოეული ჩვენთაგანი, პირადად მეც და თქვენს და ყოველდღიურად არა მარტო ადამიანები, არამედ ოჯახებით მიდიან საზღვარგარეთ და ხელისუფლებას მთავარი ამ გამოწვევაზე ამ ხელისუფლების პასუხი ის იყო, რომ ჩვენ გავავკაცრებთ რეგულაციებს პირობითად იქნება შეზღუდები წასვლაში, მაშინ 21 საუკუნეში, როდესაც საზღვრები არის გახსნილი და საზღვრები იხსნება ყველგან, სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ხდება შეზღუდები გასვლაზე და სხვათა შორის ჩვენ გვახსოვს 2013-14 წელს ახლანდელი იუსტიციის მინისტრის შეზღუდები ქვეყნიდან შემოსვლაზე, რომელიც სერიოზულად დაარტყა მაშინდელ ჩვენ მინისტრის განცხადებაც აი ამ საგანგებო შემდეგ იყო ძალიან ჩვენ ყავს სამწუხაროდ იუსტიციის მინისტრი, რომელიც პირადობის მოწვევაში საქმის მოკეთების მაგურად პირადობის მოწვევაში რაღაც ეშმაკებს და უბედურებებს დაასდევს. და იმის მაგივრად რომ ძირეულად ებრძოლოს პრობლემებს ხელისუფლება, გამოასწოროს ეკონომიკა და სამწუხაროდ 2012 წლიდან დღემდე არის სტაგნაცია ეკონომიკაში და ახალი მონაცემები დაიდო რომ ქართული ეკონომიკის განვითარებამ სხვა ქვეყნებთან შედარებით კიდევ 3 პუნქტი დაიწია წინა წლებთან შედარებით თავისუფალი ეკონომიკის კეთების მხრივ და ხელისუფლები ამ გამოსავალს ხელისუფლება ფაქტიურად არაფერში აღთავაზობს არის კლანი ბატონი უჩასი ბიძინაევანიშვილის დეიდაშვილის რომელიც აკეთებს ფულს არის იქ ხეჩიკაშვილის კლანი ეს განაწილებული არის ჩვენ უყურებთ დღეს უყურებთ წამოსვლისას თუმცა ეკონომიკა არ არის გაჩვენებული ხაზგასმით ამბობს ბადაგონის პრობლემას და რა დღეში არის კიდევ ერთი და როდესაც ამაყობდნენ ეხლა დღესდღეობით და ჩვეულებრივად პრობლემა ახსენეთ რას ხედავთ თქვენ აქ რას ნიშნავს რა დღეში არის ყოველი შემთხვევით მათ გააკეთეს განცხადება რომ არის ხელისუფლების რაღაც გარკვეული ძალების დაინტერესება რომ ეს არ იმუშაოს როყოფილად ფირმამ ეს მათი განცხადება არის ჩვენ უყურებთ ყოველდღიურად რა დღე როგორ მიმდინარეობს ტენდერები რა დღეში არის და იმ ქვეყანაში სადაც განაწილებული არის სფეროები პრაქტიკულად ხელისუფლებამ როგორც საშუალო ისე მცირე ბიზნესში ამ ქვეყანაში ჩაკლა ქვეყნის მთავარი ეკონომიკის მთავარი მამოძრავებელი ძალა საშუალო და მცირე ბიზნესი ქვეყანაში აღარ არსებობს არსებობს მსხვილი ესეთი კაპიტალური ბიზნესები რომელიც არის მონოპოლია ბიზნესები რომელიც არის ივანიშვილის და მისი გუნდის პრინციპში თქვენ ორივე იყავით სწორედ ამას ედავება მოქმედი ხელისუფლება ქართულეთსა რომ ნაციონალური მოძრაობის დროს იყო მონოპოლიზებული ბიზნესი და არ იყო გარემო თავისუფალი ყველაფერს თუ თავიდან ჩვენ ელემენტარულად შევიდა თვითონ ჩვენთანაც აი თუ დავუსვათ კითხვა 2012 წლიდან თითოეული ჩვენთაგანის ოჯახის თითოეული ჩვენთაგანი ჯიბეზე გაუმჯობესდა ეკონომიკური მდგომარეობა თუ გაუარესდა კი ბატონო, მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომელიც დღეს ჩვენმა ჯგუფმა ჩაწერა, ერთგვარად უპასუხებს მსგავს კითხვას. ბატონო გიგა, თქვენ როგორ თვლით, კრიმინალი ახსენეთ თქვენ, თუმცა მარტო კრიმინალი არა ალბათ. ძალიან ბევრი არასასიამოვნო ფაქტი, რის გამოც იგივე არ უნდა ძალიან სამწუხაროდ, ძალიან ბევრი რაოდენობით ჩასული არაკანონიერად ჩასული საქართველოს მოქალაქე შენგენის ქვეყნებში. რას ფიქრობთ თქვენ? მანამდე მონოპოლია ახსენეთ და წინა ხელისუფლებიდან მარტივი კითხვა მინდა დავსვა, თუ ეს მონოპოლიები არსებობდა თუ ესეთი ზეწოლა იყო, ობიექტურ ფაქტს რა თქმა უნდა არ გამოურიცხავდა ამის გამოძიება და ყველა დამუშავება რა თქმა უნდა დაისაჯოს, მაგრამ საბოლოო ჯამში შევადაროთ პერიოდები და ვნახოთ სად უფრო მეტი ინვესტიცია შემოდიოდა, სად უფრო მეტი სამუშაო ადგილი იყო, რატომ არის დღეს წამლების ფასი გაზრდილი და გაორმაგებული, გასამაგებული ბუნებრივთან შედარებით, იმიტომ ხომ არა რომ ბატონი ოქრიაშვილი ხელისუფლებასთან დაახლოებული პირია. მაგალითად ნავთობზე ფასები რატომ მიდის კატასტროფულად მაშინ, როდესაც გაცილებით დაბალი ღირს საერთაშორისო ბაზარზე ფასი თითქმის ნახევარი ღირს რაც მაშინ ღირდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, დენდი და სხვა არ მოყვები ახლა ამას რაც შეეხება კრიმინალს, ჩემის აზრით თვითონ კრიმინალური ფაქტების მომატება არ ამგონია რომ ევროპაში ეხლა ფიქსირდებოდეს, იმიტომ რომ ეს კრიმინალები ბევრიც ვინც ასასვლელი იყო მანამდეც არსებობდა და იქ ეხლა ადამიანის უფლებების დაცვით ნამდვილად არ იყვნენ დაკავებული, მაგრამ ჩემის აზრით თავარი შეშფოთება, რაც უნდა ქართულმა უცნებამ იძახოს რომ ტელევიზიების ბრალია, რომ აქ გიგა შუშანია ლაპარაკობს კოტერატიანი ლაპარაკობს ვიღაც აშუქებს ამას და ამიტომ არის, თორე კრიმინალი არ არის, ევროპელები ხო ძალიან კარგად ხედავენ ის რაც ხდება საქართველოში. საქართველოში ხდება აქ ქურდობის ერთეულ შემთხვევები
შემთხვევები და კრიმინალის შემთხვევები რა თქმა უნდა ყველა ქვეყანაში ხდება, მაგრამ როდესაც კრიმინალი დღეს ფაქტიურად საქართველოში კრიმინალური სამყარო მინდა ვთქვა რომ იბრუნებს 90-იან წლების დროს დაკარგულ პოზიციებს. დღეს ისე ძლიერდება რომ ძალიან იბრუნებს ქუჩებს, სკოლებში, მაყურებლები ჩხდებიან. გადით ქუჩებში ნახეთ რა ხდება, რა სიტუაცია, რამდენი ზეწოლის ფაქტი არსებობს, რამდენი ახალგაზრდა. აგრესია ამას უკვე ხელისუფლებაც აღიარებს. ციხეებში რა სიტუაცია გაჩენილი მაყურებლები არსებობენ და ასე შემდეგ და ისინი კარგად ხედავენ და ეს არის ერთადერთი მიზეზის გამო. თავის დროზე ქართულმა ოცნებამ თვალი დახუჭა და გამოიყენა კრიმინალი და ხშირად იყენებს არჩევნებში. სწორედ კრიმინალურ სამყაროს იმისაც რომ გაყოლკოლ შედეგს მიაღწიოს და რა თქმა უნდა ისინიც ღებულობენ და კარგად ხედავენ კრიმინალურ სამყაროს არის საკმაოდ ორგანიზებული ჯგუფი თლიანად რა თქმა უნდა ეს ორგანიზებული ჯგუფი ხედავს რა ხელისუფლების სისუსტეს და უნარს იმისას რომ მათ არ აქვს პოლიტიკური ნება იმისა რომ რეალურად ებრძოლონ კრიმინალს ისინი რა თქმა უნდა იძლიერებენ პოზიციებს და სწორედ ეს იწვევს შეშფოთებას ორგანიზებული დანაშაულის მომძრაობებისა და იქ საუბარია იმ ანგარიში რომ ისინი საკმაოდ ორგანიზებული გახდნენ მოქნილები და სწორედ ამაზეა საუბარი როდესაც რამოდენიმე კანონიერი კურსს დეპორტაციას უკეთებენ საქართველოში და ის ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები საზღვარზე ხვდებიან და აცილებენ ისე რომ არაკავებენ მას და ქვეყნიდან თავისუფლად ტოვებენ და სასაბმედიან ეს ადამიანები თურქეთის გავლით ისე ხვდებიან ევროპის ქვეყნებში აქედან გამომდინარე ეს იწვევს რა თქმა უნდა შეშფოთების საფუძველს და სწორედ ეს არის და ამაში უნდა ვეძიოთ პრობლემა და რაც შეეხება გამოსავალს მე გეტყვით რა არის ჩემი აზრით გამოსავალი თუ რაზეც ახლა მთავრობა ალაპარაკს საგანგებო თათბირი პრემიერ-მინისტრმა ეს არის სისულელე არანაირი შეზღუდვები და წარმოიდგინეთ გაჭირვებული ადამიანები რომლებიც გარბიან რომლებიც მიდიან რომ ორი ლუკმის საკუთარ შვილებს გამოუგზავნონ საჭველი ფული რომ შიფშილით არ მოგდე რომ გაათფენ და ეს გაზრდილი გადასახადები როგორმე გადაიხადონ დღეს მთავრობა გამოდის და გამოსავლად თავაზობს რომ თურმე ეს ადამიანები კიდე უნდა დავაჯარიმოთ კიდე ზედმეტი ხარჯი გადავახტენიათ და თქვენ რა გონიათ რომ ეს ადამიანები იმ 300 ევროს არ გადაიხდიან და არ დარჩებიან იქა და არ წავლენ იმის გამო როდესაც ადამიანს უდგას ოჯახის გამოყვება ან რაღაც კანონის დარღვევა და თუნდაც ჯარიმის გადახდა რა თქმა უნდა ის ამას გააკეთებს იმიტომ რომ საკუთარი ოჯახი გადაარჩინოს თავარი კიდევ ერთხელ ვამბობ ეკონომიკის განვითარება თავარი მაგრამ ეს ხელისუფლება ამის გამკეთებელი არ არის და ჩემის აზრით და თავარი კიდე თუ შეიძლება ვიტყვი გამოსავალს თუ გამოსავალს ელაპარაკებთ ბატონო კოტო თქვენ როგორ ვერ იყენებს იმ შანსს რაც ჩვენ ევროპის ქვეყნებმა მოგცეს კრიმინალზე იყო საუბარი პოლიციის ატაშების ინსტიტუტი გაძლიერდება განსაკუთრებით გერმანიაში იყო საუბარი საბერძნეთზეც იტალიაზეც ანუ იმ ქვეყნებში რომლებიც სადაც ჩივიან რომ ქართველები უკვე ორგანიზებულ დანაშაულსაც ჩაედიან თქვენ როგორ ფიქრობთ თქვა ეს გაამართლებს გახარიამ გააკეთა პირდაპირ განაცხადი რომ გაცილებით უფრო აქტიურად ამ კუთხით გავაძლიერებს თანამშრომლობას. საერთოდ ამ თემასთან დაკავშირებით, რაც ვიზალიბერაციას მოსახლეობა ძალიან წუხს, ესეც უნდა ვთქვათ, იგივე გერმანიაში ძალიან წუხან უკვე ქართველების შეეხება ყველაზე ნაკლებად არის იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ მოსახლეობას აწყობს, იმიტომ რომ კრიმინალი იყო, არის და თუ კი კრიმინალთან ვინმეს კრიმინალთან ბრძოლა უნდა, იმაზე სახელმწიფოს ყველანაირი ბერკეტი აქვს იმისათვის, რომ კრიმინალს ებრძოლოს. ყველანაირი ბერკეტი აქვს აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე, მაგრამ აქ სხვა რამეში არის საქმე. ადამიანები, მშობლები, ჩვენი დედები, ჩვენი მამები, ჩვენი ნათესავები, მიტომ მიდიან საზოგადოებად, მიტომ გადიან ქვეყნიდან, არავის არ უხარია ხა ოჯახის დატოვება, ბოლო-ბოლო ოჯახებით მიდიან, არავის არ უხარია ფუძის დატოვება, რაღაცა წასვლა და ესა რა ქვია, უცხო ქვეყანაში, უცხო ტომელებთან ერთად იგი. მაგრამ ამ ქვეყანაში იმ ქვეყანაში, სადაც თქვენ წარმოიდგინეთ, დენი გაძვირდა პენსიებს ელემენტარულად, როდესაც ბიუროკრატიამ შეჭამა ქვეყანა და ელემენტარულად პენსიებს არ უზდიან ადამიანებს და ჩვენ მოხუცებს. რაზე უნდა იარსებოს ამ ადამიანებმა გავანგებეთ? რა კრიმინალზეა საუბარი? საერთოდ არა. ერთად აი მე მართლა მაინტერესებდა თუ კი პოზიციის წარმომადგენელი ერთადერთი სფერო დამისახელონ, სადაც წარმატება ქონდა ამ ხელისუფლებას. ერთ-ერთი სფერო ვერ დამსახელებდა, შემიძლია პასუხი გავცე როგორც განათლება, ისე სამედიცინო, ისე საპენსიო სფერო. ყველგან ჩავარდა. ხალხი ფიქრობთ რომ თქვა ვერც ხედავენ ეს თვლიან რომ არ არის დროებითი პრობლემა ასე ვთქვით და დავამთავრებ კითხვას ხელისუფლება ამბობს რომ ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი გათვლები და პრინციპი ძალიან მალე უკვე შედეგი იქნება გამოსწორებული მდგომარეობა. ანუ არ აქვთ იმედი ამას გიკეთებთ. ყველაზე ცუდი, ყველაზე საშინელი. რაც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, დაწყებული იმ სახელმწიფო ინსტიტუტების გრევისა, მიზანმართული გრევისა, რომელსაც აკეთებს ქართული ცნება. დამთავრებული იმ ის უბედურებები, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება, ყველაზე მე ჩემი პირადი აზრი, ყველაზე საშინელი, ყველაზე დიდი უბედურება რაც დამართვის ქართველ ხალხს ეს არის უიმედობა. აი
მე ასეთ უიმედობა გავიმეორებ შევალაზის პერიოდში არ მინახია ასეთ უიმედო ხალხი აი როგორ გითხრათ ფაქტიურად არაფრის იმედი არ აქვს ხალხით და მიტომ არის გადინება და მიტომ ეს ხალხი მიყვარული საშუალო სრული უიმედობა და ეს გააკეთა გეგმაზომიერად მიზანმიმართულად აი ამ ხელისუფლებამ ქართულ ხალხში ჩაეკლა მომავლის იმედო ეს თქვენი მოსაზრება როგორია ხელისუფლება რომელიც 2012 წელს მოვიდა რუსი ოლიგარქის გაზპრომის ერთ-ერთი მეწილის ფულით და არჩევნებში იხარჯება დღემდე რუსული ფული. ეს არის რუსი ოლიგარქის გეგმა და ადვილად ჩასაყლაპი სახელმწიფოს შექმნა მეზობელი მტრული სახელმწიფოსა. კი ბატონო, გამოსავლებზე საუბრობდით თქვენ ბატონო გიგა, აი რას ხედავთ თქვა, უფრო რეალურად რა გესახებათ, გარდა იმისა, რომ ეკონომიკურად ვიცით რომ არ მოხდება სამწუხაროდ სწრაფად ვერ. თქვენ თქვით რომ იმედი არ აქვს და გზელვადიანი გეგმა 6 წელია ეს ქართული ოცნება არის. არა, მე კითხვა დავსვი. ხო, 6 წელია ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში და საქართველოს ყველა მიმართულებით, ყველა სფერო უკაცვლის გარდა ჩვენ ვერ ხედავთ ვერცერთ სფეროს, სადაც წინსვლა იყოს, განვითარება იყოს და უკეთესი სიტუაცია იყოს, ვიდრე ეხლა რომ უვიზო მიმოსვლა ეს უვიზო მიმოსვლა რა თქმა უნდა არ არის ქართული ოცნების დამსახურება, ეს არის ქართული სახელმწიფოს დამსახურება, ეს არის ევროპის და ჩვენი პარტნიორების პატივისცემა ქართული ხალხისადმი, ძალიან გაცილებით ადრე დაიწყო ამაზე მუშაობა და რა თქმა უნდა ქართული ოცნების პერიოდში ეს დასრულდა, ამას არავინ არ უარყოფს, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მინდა ვთქვა, რომ აი ამ ეს ხელშეკრულებები, მაგალითად ავიღოთ ისრაელთან უვიზო მიმოსვლა. ისრაელთან უვიზო მიმოსვლის ხელშეკრულება მოიცავს საინტერესო პუნქტს, სადაც შესაძლებელია სავსებით და იძლევა საშუალებას და ის არათუ გამორიცხავს პირიქით წერია იქ რომ უნდა დაიწყოს მოლაპარაკებები საქართველოსა და ისრაელის მთავრობას შორის მოკლევადიანი შრომით ხელშეკრულებებთან დაკავშირებით, შრომით ვიზებთან დაკავშირებით. ერთი ნაბიჯი თითითიძე არ დაუკარებია ქართულ ხელისუფლებას რომ ეს ხელშეკრულება ამ მიმართულებით წინ წაეწია და ისრაელის სახელმწიფოს დაინტერესებული არც ერთ სახელმწიფო არ არის დაინტერესებული იმით რომ ისინი კარგად ხედავენ და კარგად იციან მათ რომ ამ ნაკადების შეჩერება ნებისმიერი მექანიზმით შეუძლებელი არის, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი, როდესაც მირბის თავის გადასარჩენად ის სხვადასხვა გზას ნახულობს და ადრეც ნახულობდნენ უვიზო მიმოსვლის გარეშეც. ეს ადამიანები და მიდიოდნენ ემიგრაციაში, ამიტომ მათ ურჩევნიათ, რომ ეს იყოს კანონის ფარგლებში, იყოს ეს კონტროლირებადი, რეგულირებადი და ეს ადამიანებიც ადამიანურ პირობებში მუშაობდნენ. დღეს უამრავი ქართველი ისრაელში არის მიტოვებული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ბედის ანაბარად და ურთულეს პირობებში არის ისევე როგორც ევროპაში. ევროპასთან სწორედ ამ მიმართულებითაც სავსებით შესაძლებელია და ევროპაც მზად არის. მაგრამ ამას ჭირდება კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა ქართული ოცნებისგან, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ქართული ოცნებისგან იმედი არ აქვს, ხა? ეს მინდა სწორად კითხვა. იმედი არ აქვს, რომ ეს ხელისუფლება რეალურად რა ხდება? პირველი, მე გეტყვით, რომ ეს არის ასე რატო არ თველიწებენ ახლა თქვენს ჩვევებს, რომელსაც ოპოზიცია ძალიან ხშირად პირდაპირ ეთერებში ამბობს. მე გეტყვით, აქ არის მთავარი აცდენა ქართულ ხალხსა და ბიძინა ივანიშვილის შორის. ის რაც ბიძინა ივანიშვილს აინტერესებს საქართველოში, ეს არის მისი უსაფრთხოება პირველ რიგში, ეს არის უფასოდენი ბიტკოინებისათვის, ეს არის გადაზიდვები კილიგზაში, რომ მისმა დაშვნა აკონტროლოს და მსხვილი ესეთი თემები საკუთარ ყოფილ პარტნიორებთან არ თუ ისე სუფთა თქვა მაქინაციები და ეს ქართულ ხალხს ნაკლებად დაინტერესებს. მაგრამ ის რაც ქართულ ხალხს დაინტერესებს, ეს არის სამუშაო ადგილები, დენის გაიაფება, კომუნალური გადასახადების, საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, ყოველდღიური ყოფის განათლების მიღება საქართველოში და რაც თავარია დასაქმება, ეს ბიძინა ივანიშვილს საერთოდ არ აინტერესებს. ამიტომ ქართველი ხალხი და ბიძინა ივანიშვილი აცდენილი არიან ერთმანეთს თავის ბიზნესში და ქართული ოცნებაც ახლა არავის ილუზია არ აქვს, რომ დღეს საქართველოს ყავს პრემიერ-მინისტრი, რომელიც დამოუკიდებლად წვიტავს არ რომელიმე მინისტრი ღებულობს გადაწყვეტილებებს, სამწუხაროდ ისინი ჩამოკიდებული არიან ბიძინა ივანიშვილის ხუშტურებზე, ნებაზე, როგორ გამოთხაროს ერთი ხედა მიიტანოს საკუთარ სახლში, დაძლებენ ამას ნებართვები და დაძლებენ ამას თელი მთავრობა ფურცლებით ხელში რომ გზაში დააწიონ ეს ნებართვები, მე სადაც იქნება ეს ხედა კონკრეტული ისე, აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეს ხელისუფლება ამის გამკეთებელი არ არის, ერთადერთი გამოსავალი ის არის, რომ ქართველი ხალხის ერთობლივ შვიდობიანი არჩევნების იქნება ეს გზით თუ სხვა კონსტიტუციური მეთოდებით ეს ხელისუფლება უნდა ჩამოშ. უნდა გითხოთ რას გულისხმობს სხვა კონსტიტუციურ მეთოდებში. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის არჩევნები და მოსახლეობას მოვისმენთ ბატონო გიგა, ინტერაქტივი ვნახოთ, არის თუ არა გაზრდილი ემიგრაცია მთავრობის პოლიტიკის. ქართული უნდა წავიდეს ხელისუფლება, ეს არის პირველი გამოსავალი აი ამ საქმეში. მთავრობის პოლიტიკის შედეგი ამ წუთში მაყურებლის 67% თვლის რომ ეს 100-ია, ანუ მთავრობის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად ხდება ქვეყნიდან.
გადინება მოსახლეობის 32%-ის მოსაზრება არის 33%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. ახლა მოსახლეობის მცირე ნაწილის მოსაზრება, რომელიც სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით, რომელიც დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ქუჩაში გამოგითხა. სოციალური მდგომარეობა, ეკონომიური არა აქვს აქ თავის რჩენის საშუალება და მიდიან იქნებ იქ მაინც იშოვნო ან სამსახური გინდა უმაღლესი განათლებით იყოს გინდა ესე სამუშაოდ გარეთ უფრო მეტი საშუალება აქვს ყველაფრის ვიდრე აქ ამიტომ არ უნდა გამკაცდეს ეხანი არის ღარიბე ძალიან გაჭირება იგანა თუ იშო რამე არ დამოახერხა თუ აიშო სომები კი არ უნდა გამკაცდეს თავრობა უნდა მეიგნოს მედერე ფული რო ხარჯავენ და ხალხს უნდა მისცეს და არ გეიქცევა კაცი ვიშ უღარია იქ გაქცე ეკონომიკური მდგომარეობა საქართველოში, უმუშევრობა და დუხჭირი ცხოვრება. ხალხისგან თუ ვიმსჯელებთ, არ უნდა გამკაცრეთ, ახლა ყველა სახელმწიფო თავისთვის ზრუნავს, ხო? თავის სასარგებლოდ. ჩვენი ხალხის გადასახედიდან ცუდი იქნება ძალიან. არ არის იქ სამსახური. მე ბერძენი ვარ. მე ბერძნული პასპორტი მაქვს. სამსახური ძალიან ძნელია იქ რო მოეწყო. მაინც უნდა წავიდეს. აქან არა სამსახური არ არის, არაფერი არ არის. ახალგაზრდები გარეთ არიან. უმუშევრობა აქ საქართველოში რო არაფერი არა მეტი რა იწევს და საქართველოში არ უნდა მიდიოდნენ ეხლა მართლა გაჭირების გულისთვის მიდიან თუ არა რაჯობია საქართველოში რო იქნები და უზრუნველყოფილი იქნები რამეთინ მიდიან იმის გამო რომ რაღაცა 2 კაპიკი შემოიტანონ და ოჯახები გადაარჩინონ ჩემთვის მაგალითად მიუღებელია ვის უტოვებენ ამ ქვეყანას გამწყინდება საქართველოს ვისთვის გამწყინდება მითხარი ჩვენთვის ხო უნდა გამწყინდეს უმუშევრობა, დაუსაქმებლობა. ამას იწვევს საზიზღარი ჩვენი მთავრობის გაუძღომლობა, რო ჭამენ ყველაფერს და არ ფიქრობენ თავის სამშობლოზე. გუშინ მარტო წამალში 105 მანეთი გადავიხადე, 105 ლარი ერთ წამალში და მაგ დანიშნული 3. 3 ჯერ 105 315, ხო? საიდან ვიშოვო მე ეს ფული? ვის გამოვართვა? ჩემი შვილი და რძალი 10 ლარზე მუშაობენ, მის ორ შვილს ვერ არჩენენ. რა ვქნათ მითხარი თქვენ? მაგანთი ხელფასი შეადგენს 18,000, 8,000, 10,000. ჩემი პენსია შეადგენს წლიური 2,000, არც კიდე 1,600. რითი ვიცხოვროთ? ჩვენც იგივე პირი გვაქვს, იგივე ტვინი გვაქვს, იგივე თვალები გვაქვს. ასეთი გახდათ მოსახლეობის ერთი ნაწილის მოსაზრება, პრინციპში ყველა მათგანმა დაასახელა ძალიან მძიმე ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა, რომელიც კიდევ სამწუხაროდ, როგორც გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ, მოსახლეობის კიდევ და კიდევ მეტი დიდი ნაწილი აღნიშნავს, რომ ყოველდღიურად მძიმდება. ბატონო კოტე, თქვენ წერან აღნიშნეთ უიმედობა. აი გიგამ ბოლოს და კიდევ ისაუბრებს ამასთან დაკავშირებით ახსენა გამოსავალი, რასაც თავად ხედავს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს ყველაფერი საკმაოდ მძიმე სურათი დახატეთ თქვენს და მოსახლეობის ნაწილიც პრინციპში გეთანხმებათ. რა შეიძლება იყოს აქ გამოსავალი? გამოსავალი უპირველეს ყოვლისა არის ხელისუფლების ნება. ხელისუფლების ნება იმისა, რომ აკეთოს საქმე და ეხმაროს ხალხს. ეს ნება ამ ხელისუფლებას არ გააჩნია და ეს უყურებთ ამდენი წლებია და ეს ხელისუფლება არაფრის გამკეთებელი არ არის. მინდა გითხრათ, რომ ქვეყანას, აი დავანებოთ ვიზინა ივანიშვილის თავს, ელემენტარულად ქვეყნის მთავრობის მეთაურმა ადამიანმა რაღაც ფასადური სახე უცებ ჩამოიხსნა და ჩვენ დავინახეთ კრიტიკულ მომენტში ადამიანი, რომელიც არის კრიმინალური მენტალიტეტის ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის ლიდერი, ელაპარაკებოდა ქუჩის ეინდ. მითხარით ახლა ეს ადამიანები ეს ადამიანები ახლა როდესაც მთავრობის მეთაური, როდესაც პრემიერ-მინისტრი საუბრობს ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ქუჩის ენით ასეთი მენტალიტეტის ადამიანების საქმეს ვერ გააკეთებენ. ისინი გააკეთებენ მხოლოდ და მხოლოდ თავიანთ საქმეს, თავის კრიმინალური მენტალიტეტიდან გამომდინარე. გამოსავალი ეს არის, რომ უნდა იყოს ხელისუფლების ნება, რომ ის პრობლემები, რაც და
არაფერი ისეთი განსაკუთრებული პრობლემები არ არის ქვეყანაში, რომ ასე დღეში იყოს ეს ქვეყანა რა. თავარი ის არის, რომ მოიკლონ ის საბიუჯეტო ხალხები, თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა, ეხლა ეს რა, რომელ საუკუნეში ვცხოვრობ, პირდაპირ არ ვიცი, აი მართლა არ ვიცი, როდესაც რაღაც ტაქსებზე შეზღუდვებს აკეთებენ და აი წარმოვიდგენია, როდესაც 21 საუკუნეში სახელმწიფო კომუნისტები არიან, მე მგონი რაღაცას კრძალავენ. ან საპენსიო რეფორმა, როდესაც აძალებენ. თემა უვიზო მიმოსვლის შეზღუდვა ქვეყნიდან გასვლის დროს გულისხმობ, რამდენად არის 21 საუკუნის გამოწვევა. გეთანხმებით, როგორ შეიძლება საზღვრები ჩაკეტო და ადამიანს გაუგზავნო თავისი უფლება რომ გავიდეს. ადამიანს აუგზავნო ვიღაცა უცხოელი ბიზნესმენს შემოვიდეს. ეხლა ეს ხელისუფლება არის, რაზე საუბრობენ, რაღაცა ირეალურ სამყაროში ცხოვრობენ და გვარწმუნებენ თითქოს ამ ქვეყანაში ყველაფერი კარგად არის და არ არის ნამდვილად კარგად. ხო დაინახენ თვითონაც რომ უამრავი ადამიანი გადის და პოლიტიკური სტატუსის და უმთავრესად არიან ეს ადამიანები, რომლებიც პოლიტიკურ სტატუსს ითხოვენ, თავშესაფარს ითხოვენ, ეს ადამიანები ელემენტარულად ოჯახში ლუკმაპურის საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ვიყურებთ, ესა გავიდეთ, ყველაფერი გაჩერებული აბსოლუტურად ქალაქში. არაფერი არ არის, სად არის მაგათი აშენებული ფაბრიკა ქარხნები, სად არის ის უფასო ფული, სად არის ის შემცირებული პირიქით გაზრდილი გადასახადები, დენი, გაზი, წყალი, იმიტომ რომ კონკრეტული ისინი ყავს ამათ რა ქვია ამ სფეროებს კონკრეტული ჩაგდებული გაქვთ ადამიანებს და გადანაწილებული აქვს სფერები და ამ შემთხვევაში როდესაც ქვეყანაში არ არის თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა, როდესაც ქვეყანაში არ არის კონკურენცია და ერთი ადამიანების რამოდენიმე ჯგუფის ადამიანების ხელში არის მოქცეული ყველაფერი ის ქვეყანა ვერასდროს ვერ განვითარდება, როდესაც ქვეყანაში არ არის მცირე ბიზნესი, არ არის საშუალო ბიზნესი და არის მონოპოლიები, იმ ქვეყანას განვითარება არ უწევია. კი ბატონო, პოლიტიკური ნების შემთხვევაში ბატონო გიგა თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ მაინც ფიქრობთ რომ უნდა წავიდეს ქართული ოცნება? რა თქმა უნდა, მე გეტყვით, 6 წელია ეს ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში. ჩვენ ვერ ვნახეთ ვერ გაკეთებული. ჩვენ 4 წელი მაგალითად საუბრობთ და კორუფცია იყო. შე შემთხვევაში ქუთაისის მერიაში, ასე შემდეგ და ამას ამბობდნენ რომ აი ოპოზიციონერები უნდა თქვას ეს კორუფცია და სინამდვილეში თემა ქალაქმა იცოდა, რომ უამრავი ადამიანი კონვერტი დადიოდა და გრამს იღებდა კონკრეტულ იხდიდა კონკრეტულ გადაწყვეტილებას რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ. მოხალახე დაიჭირა თუმცა და ეს არა იყო და ახლა მე გეტყვით რომ რომელი ადამიანი დილით იღვიწებს ადამიანი და ოცნება აქვს რომ 3000 ლარი გადაიხადოს კერძო სახლი რომ ფასადი შეუცვალოს, იმიტომ რომ შიდა სასტუმრო გააკეთოს ახალ დიდ ობიექტს არ აშენებდა, ხო 3000 ლარი გაიქცეს მერიაში თამის მისაცემად. ვიღაცა მოთხოვა და ადგა ეს ადამიანი და მიიტანა. ვიღაცამ თავის გადასარჩენა დადგა და დაიჭირეს მოქალაქე. ეს არის ნონსენსი და უფრო მეტიც. ეხლა ასათიანის ქუჩა, რომელიც სამართლის სახე ქართული ოცნებისა, მერმა დაიწყო პირველ წელს ქუჩის დაგება და ესე დაამთავრა. მერობა ქუჩა ვერ დაამთავრა. დღეს აღმოჩნდა თორმე თვითონ ქართულმა ოცნებამ დღეს პროკურატურას მიმართა და აღმოჩნდა რომ კორუფციულ გარიგებებს ქონია ადგილი და ეს ქუჩა იმიტომ ვერ დაიგო რომ ვიღაცამ ფული გააკეთა ქართული ხალხის და მეორე რაც თავარია პრემიერ-მინისტრთან დაკავშირებით. ეხლა უცნობისა და პრემიერ-მინისტრის ეს დავა აღმოჩნდა რომ უცნობს რამოდენიმე ტენდერი მოუგია კვირიკაშვილის მეგობრობით და როდესაც ბოლოს არ მიცადა მეორე მეგობარი ამჯობინა, დღეს აღმოჩნდა რომ თურმე პრემიერ-მინისტრი თავის მეგობრებს შორის ანაწილებს ამ ბიზნესს, ვის რა მიცეს, რომელმა რამდენი მანქანა უნდა იყიდოს, რომელმა რამდენი ხახალდი უნდა იყიდოს, რომელიმე ორგანიზაციაში და ასე შემდეგ და როდესაც მე ეს მეგობრები ვერ თახდებიან, გამოდიან და ერთმანეთს ლანძღავენ. ესეთი ხელისუფლება რა თქმა უნდა წინ ამ ქვეყანას ვერ წაიყვას. ამიტომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და გამოსავალი არის საზოგადოება უნდა გაერთიანდეს. მიუხედავად პოლიტიკური აზრისა. ყველანი უნდა დავდგეთ იმისათვის რომ როგორმე ქართული ოცნება და პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი რა თქმა უნდა თორე ქართული ოცნება ერთად აღებული არის მხოლოდ ერთი ადამიანის ნებასურვილის განხორციელებელი ორგანიზაცია კაპრიზების და ბიძინა ივანიშვილი უნდა ჩამოშორდეს ხელისუფლებას და მხოლოდ ამის შემდეგ არის შესაძლებელი საქართველოს წინსვლა, იმიტომ ის რასაც უყურებ ჩვენ ხეების გადარგვა კიდევ ერთხელ ბევრჯერ თქვი კორუფცია სხვადასხვაების რეგულაციების იქნება ერთი საბჭო რომ პრობლემა აღმოქმნას და მე რეკნიან ახალ საბჭოებს რომ იმან გააკონტროლოს ამ საბჭოს მუშაობა. აი ბატონ გიგა თქვენ მოსახლეობაზე აქცენტს მესმის რასაც ამბობთ კონსტიტუციური მეთოდები მათ შორის არჩევნები შესაძლოა ქუჩის გამოცემასაც გულისხმობთ მე არ ვიცი ახლა ზუსტად უნდა დადგეს ქართველი ხალხი ერთად თქვენ ამას ამბობთ. მიუხედავად იმისა რომ მოსახლეობა ყოველდღიურად გაცილებით მეტი მათგანი გამოხატავს უკმაყოფილებას და ყველა აღნიშნავს რომ ძალიან გართულდა უკვე საქართველოს ცხოვრება ეს პრინციპში ძალიან თვალსაჩინოა უკვე მაგრამ მაინც არ შეინიშნება ერთგვარი პროტესტი
ყოველ შემთხვევაში გამოსვლები ქუჩაში არ არის გაღიზიანებული ხალხი. არჩევნებზე მოსახლეობა საკმაოდ დაბალმა პრინციპში არ იყო მაღალი აქტივობა, მაგრამ მაინც გააკეთა არჩევანი ქართული ოცნების სასარგებლოდ ისევ. ეს იყო ოპერაცია და არა არჩევნები ქართული ხალხის წინააღმდეგ. ხარ ნუ დავიწყებ მოყოლას კიდევ ბევრჯერებად თელეფონში მოყოლილი. თუნდაც არის ახლა როგორ ფიქრობთ თქვა ინერტულია უფრო მე გეტყვით რომ ეს არის საშიში სიტუაცია. კიდევ უფრო საშიში ჩემის აზრით ვიდრე და რატო? აქ არც მე არ დაწუნებული ვარ კოტე არც თქვენ და არ არსებობს საქართველოში ადამიანი ვინც მოხარული იყოს რომ არჩევნებო ბევრი ადამიანი გამოვიდეს ქვაქვაზე ნუ დარჩენენ და ოღონდ ესენი წავიდნენ. ჩვენ გვინდა წინსვლა და კიდევ კონსტიტუცია რატო ვამბობ? მაგრამ ეს ფიალა ხო იფსება. ადრე თუ გვიან ეს ფიალიდან ეს წყალი გადმოვა და გადმოვა ნიაღვარი და წალეკავს ყველაფერს. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ ვამბობთ რას დრო გავა კიდევ უფრო დამროვდება ეს პრობლემები. ეს პრობლემები გაიზრდება. ადამიანის მოთმინებას ჩვენი მოქალაქეების კიდევ ერთხელ ჩვენ ვნახეთ საქართველოში როგორ ხდება ხოლმე მე როდესაც ფიალიდან წყალი გადმოდის ხოლმე. რა ხდება? რა სიტუაცია არის 90-იან წლებში? კარგად გახსოვთ, ერთმანეთს ვესროდით წლების განმავლობაში, უამრავი დანაკლისიც განიცალეს და აქედან გამომდინარე ჩვენ გვიდა კიდევ ერთხელ ვამბობ, სწორედ ამიტომ დროზე უნდა ჩამოვაცილოთ ხელისუფლებას ქართული ოცნება იმისათვის რომ მოვიდეს სუფთა დემოკრატიული არჩევნებით ის ძალა რომელიც ქვეყანას დაიწყოს წინ. ბატონო კოტე ელოდებით მოსახლეობისგან თქვათ იგივე აქტივობას ოღონდ კონსტიტუციურ ფარგლებში გვესწავლეთ. სპეციალურად ვახსენე ეზა ჩემი პირადი აზრი არის რომ ყველაზე დიდი დანაშაული ამ ხელისუფლების არის რომ ხალხს იმედი ჩაუყრავა და დიახაც ქუთაისში მაგალითად ამორჩეველი და მხოლოდ 35% მოვიდა არჩევნებზე და წარმოვიდგინეთ 65% არჩევნებისა. უბრალოდ მისი ადამიანური ვფიქრობ რომ მართლაც აი ადამიანური ვალი არის თითოეული ადამიანის რომ მივიდეს არჩევნებზე ხმა შემოხმოს. როცა ოპოზიცია გამოეთიშა ამ არჩევნებს საერთოდ 18% მივიდა ჯამში და 90% ბოიკოტი გამოიწვია. ადამიანებს ყველაფერი არის შემხედვარე. მოდი ვთქვათ ახლა ღიათ 2012 წელს, როდესაც ივანიშვილი და ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ადამიანებს იმედი ჰქონდა. სხვათა შორის ჩემ ძალიან ახლო სამეგობრობს და ეხლა ხო, აი იმედი ჰქონდა. ეს იმედი უცებ, აი თითქოს გაიღვიძეს მეორე დღეს და აი არაფერი არ არის და არაფერი აღარ დარჩა იმ დაპირებებიდან პირიქით უარესისკენ და ორესკენ. თავარ გამოსავალი იმიტომ არის რომ პოლიტიკოსების აი თითო თუნდაც ავიწყოთ ჩემგან, გავიწყოთ გიგასგან და ზემო თითოეული პოლიტიკოსის ვალი არის რომ დაარწმუნოს ადამიანი მოქალაქე ამორჩეველი მივიდეს არჩევნებზე და შემოხაზოს მისთვის სასურველი კანდიდატი, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ფიქრობ რომ ადამიანის არ ვიტყვი ამორჩეველს, ადამიანის ვალი არის თავისი ოჯახის, თავის ქვეყნის წინაშე მივიდეს არჩევნებზე და იმას. ჩვენ აი ამას მომავალში აუცილებლად ვაპირებთ თითოეულ ოჯახამდე მივიღოთ ეს ხელისუფლება უნდა გავუშვათ. მოხდა სხვა ფორმით გამოხატვა პროტესტის. მე თქვა დაგვიშალოს რომ რაღაც უბედურება მოხდა, მე თქვა დაგვეთ თუ კი იქნება ქართველი ხალხის ნება, აუცილებლად იქ ვიქნებით სადაც. აუცილებლად იქ ვიქნებით სადაც ქართველი ხალხის და ქართველი ადამიანების ნება იქნება, თუ არა და არ არის პრობლემა. 2020 წლამდე თუ მოხერხდება, მით უფრო უკეთესია ქვეყნისთვის, თუ არა და რაც უფრო მალე წავა ეს ხელისუფლება მართლობა და მით უფრო კარგი. უვიზო რეჟიმზე, უვიზო მიმოსვლაზე შეზღუდვების დაწესება, რა თქმა უნდა, იქნება ალბათ ძალიან კიდევ ერთი გამაღიზიანებელი ფაქტორი მოსახლეობისთვის. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვფიქრობ, თქვენ აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში, ვისაც უნდა გასვლა, მაინც გადის და ახერხებდა მანამაც გასვლას, თუმცა უფრო მეტ ფინანსებთან და რთულ გზებთან არის დაკავშირებული. ეს არის უდიდეს მონაპოვარი ჩვენი სახელმწიფოსი და უნდა გავუფრთხილოთ თითოეულ ჩვენთაგან. განვითარებას კიდევ უფრო საგრძნობლად ძალიან ცუდი ნამდვილად. დიდი მადლობა მომზადებისთვის, ინტერაქტიული შედეგები ვნახოთ გადაცემის პირველი ბლოკის დასასრულს. მაყურებლის